ქართულ შვედური ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ გახმარებული კინოჩვენება, რომელიც საქართველოს კინოთეატრებში საპროტესტო აქციების ფონზე მიმდინარეობს, დღეს თელავშიც არაერთგვაროვნად შეაფასეს. რესპონდენტების ნაწილი ფილმის მიმართ უარყოფით დამოკიდებულებას აფიქსირებს, ნაწილი კი თვლის, რომ მე ირაკლი ვარ. ორი ქართველი მოცეკვავის ისტორია, რომელიც შვედეთმა უცხოენოვან გორიაში ოსკარზე წარსადგენა დაარჩია. მერაბისა და ირაკლის როახიანსწლევანდელ კანის კინოფესტივალზე 15 საუკეთესო მსახიობის წარმოშობის შვედი რეჟისორის ლევან აკინის ფილმი ამავე კინოფესტივალზე საუკეთესო ფილმს შორის დასახელდა. და ჩვენ ვიცეკვეთ ქართული პრემიერს. პრობლემა, რომელიც არის მასში განხილული, ეს არის ადამიანი არის თავისუფლებისთვის გაჩენილი და მას უნდა ჰქონდეს თავისუფალი არჩევანი, ნახოს თუ არა ესა თუ ის მხატვრული ნაწარმოები. რა შეეხება ქართული საზოგადოების მზაობას, ქართული საზოგადოება იჩენს საოცარ უწიგნურებას ნებისმიერი მიმართულებით. ეს არის ჩვენი დაბალი კულტურის და დაბალი განათლების ბრალი, იცით, იმიტომ რომ არასოდეს სწორად არ ვირჩევთ არც ბრძოლის ხერხს, არც ბრძოლის ინსტრუმენტს და არც ადრესატს. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ადამიანის უფლება უნდა იყოს დაცული, არა აქვს მნიშვნელობა მათი ორიენტაციიდან გამომდინარე, ნებისმიერი ადამიანი არ უნდა იყოს დისკრიმინირებული, ასე თქვა, და ამ ფილმის გარშემოც შემიძლია ვთქვა, რომ ნებისმიერ ორიენტაციის ადამიანის მქონე პირის გამოჩენა ფილმში იქნება თუ ტელეეკრანებზე, არ უნდა იწოდოს იმხელა აჟიოტაჟს, რაც გამოიწვიეს საქართველოში ბოლო 3 წლის განმავლობაში. რაც შეეხება ფილმს, მე უშუალოდ არ მაქვს ნანახი, მაგრამ დიდი სიამოვნე თუ ნახავდი. ფილმზე ვერაფერს ვერ გეტყვით იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ნანახი არ მაქვს და იქედანაც ჩანს ამის უპრობლემურობა. ვისაც არ აინტერესებს, არ მივა. რაც შეეხება იქ განვითარებულ მოვლენებს, ყვირილს და იმ ცემატყებას, ეს არის მოწყობილი იმიტომ, რომ აი რაინ დვასაძეს და მისნაირ მარგინალურ ჯგუფებს რაღაცა ფუნქცია ქონდეთ. გადაფარვა მოხდეს ისეთი მნიშვნელოვანი თემებისა, რაც ქვეყანაში ხდება და იმაზე არ ილაპარაკოს ხალხმა და ილაპარაკონ რაღაცა ფილმზე. რას ლაპარაკობ? ვერასფალი სუხიშვილებს. ორი მოცეკვავეს მიუღია მათ მონაწილეობა სუხიშვილების გუნდიდან. ამოხეს პანჩური და გააგდეს ეს ორი მოცეკვავე. არ არის არ გასაგდებები. მაგ ფილმის გადაღებაში მეიღო სუხიშვილის გუნდებიდან ორმა მოცეკვავემ თურმე მონაწილეობა. ფათხოვი ცეკვები და ჩოხები და ის იყო. ხო და ამოხეს პანჩური და გააგდეს იმიდან, ანსამბლიდან.